Komunikatori. Visa sulukhia programmashi komunikatori simgherit one and only და ჩვენ კлау ევროვიზიის რეჟიმში ვართ. რამდენიმე პრაქტიკული ინფორმაცია ამ თემასთან დაკავშირებით. რამდენიმე პრაქტიკული ინფორმაცია მდგომარეობს იმაში, რომ ყველა იმ კონკურსანტს, უბრალოდ ხუთივე კონკურსანტს, რომელსაც დღეს ჩვენ ეთერში უსმენთ, ხვალიდან უკვე ექნებათ თავიანთი SMS ნომრები, უბრალოდ უკვე აქვთ, მაგრამ ხვალიდან გააქტიურდება ეს ნომრები. როტაცია დაიწყება. თქვენ შეგეძლებათ ამ სიმღერების მოსმენა პერიოდულად, ანუ 14 იანვრამდე და გარდა ამისა, შეგიძლიათ მიცეთ ხმა. ხმის მიცემა წარმოებს შემდეგნაირად SMS-ით და ტელეფონით, ანუ შეგიძლიათ ორი ხმა მიცეთ ერთი დღის განმავლობაში ერთი ნომრიდან. შესაბამისად აირჩიეთ რჩეული, დაიწყეთ მისი გულშემატკივრობა და დარეკვა და SMS-ების გამოგზავნა იმ ნომერზე, რომელიც თქვენი ფავორიტის ნომერი იქნება. ეს არის პრაქტიკული ინფორმაცია ნომერი 1. ნომერი 2 ინფორმაცია მდგომარეობს იმაში, რომ ყველა ის სიმღერა, რომელსაც დღეს კომუნიკატორში ისმენთ, ვრცელდება ცოცხალ რეჟიმში. შესაბამისად ლოგიკურია ეს დაყოვნებები, რაც ჩვენ გვაქვს მუსიკალური ნომრიდან ჩვენ სტუდიაში გადმოსვლამდე და დიალოგამდე. და ის ხარვეზებიც, რომელიც ჩიკადაში არის ხოლმე. მიშა უკვე ჩვენთან არის სტუდიაში, მოგზანდი მიშა. საღამოშვიდობის, გამარჯობა, დაბრძანებები. როგორ ხართ? მიშა, მე საიდუმლოდ შემიძლია გითხრა, რომ სანამ შენ ღეროდი სტუდიაში მიმდინარეობდა განხილვა იმის შესახებ, რომ შენ ცოტათი გავხარ ჯორჯ მაიკლს. ვიზუალურად? აი ეს არის ეს გადაამოწმე. შეიძლება ვთქვამთ, თუმცა ვიზუალური გავსება არის. მეუბნები რომ ხმითაც კი გეხო. მით მე მგონი არა ასეთი ფალცეტი ჯორჯ მაიკლს არ. მე როგორც მახსოვს ბავშვობიდან, მაგრამ სხვათა შორის ერთ-ერთი ჩემი საყვარელი მომღერალია, ძალიან გემოვნებიანი ყოველთვის მისი შემოქმედება მოქცეულია. ვიშა, შენ დიდი ხანია უკვე სცენაზე ხარ, საკმაოდ გამოცდილი მომღერალი ხარ და რატომ გადაწყვიტე ევროვიზიაში მონაწილეობის მიღება? რა მოლოდინი? ალბათ იმიტომ რომ დიდი ხანი. ეს რა თქმა უნდა ხუმრობთ. თვითონ ევროვიზია ფორმატი კონკურსის ისეთი არის, რომ ვფიქრობ, რომ თუ მომღერალი პოპ ბაზაზე და სფეროში იცდის რაღაც თავის ძალებს ხოლმე, ევროვიზია ეს ერთ-ერთი კონკურსია, სადაც შეიძლება რომ ეს ყველაფერი გადმოიტანო და უფრო ფართო მასისთვის გახადო ცნობილი და მე მგონი ყველა მომღერლისთვის სასურველი, საოცნებო თუ არა, სასურველი პროექტია, რომ მიიღოს ერთხელ მაინც მონაწილეობა. ნახოს როგორ მუშაობს ის პროდაქშენი, უზარმაზარი ჯგუფი, რომელმაც ჩამოყალიბეს ამ ხელა პროექტი. თვითონ მიიღოს მონაწილეობა და პრაქტიკისთვის და ისტორიისთვის არის ჩემი აზრით შესანიშნავი. ანუ შენი პირადი ბიოგრაფიისთვის, პროფესიული ბიოგრაფიისთვის იქნება მნიშვნელოვანი ფიქრობ? არა მარტო პროფესიული ბიოგრაფიისთვის, არამედ ზოგადად კი არის ყველაფერი, ხო? კი, ჩემი აზრით. რა საკეთებ არა საკონკურსო პერიოდში, ანუ სად შეიძლება კაცმა მოგისმინოს ადღერისად უკრავ როგორ მუშაობ? ეს არის ჩემი საყვარელი სამუშაო ადგილი არის ხოლმე ჩემი სტუდია სახში. მაგრამ ეს ბოლო 2 წელიწადია საქართველოს ცოტა ნაკლებად ვიყავი ხოლმე საქართველოში. იქიდან გამომდინარე რომ საერთოდ სხვა ამპლუაში მომიწიათ ყოფნა. რა ამპლუაში? ესე იგი 2 წლის წინ მოხდა ესეთი აღმოჩენა დაუშვით როგორც მე დაარქვეს კონტრტენორი ესეთი ფორმატის მომღერლები არიან კლასიკურ მუსიკაში. კლასიკური მუსიკა ვიცით რომ ჟანრებად იყოფა და პერიოდები განაპირობებს ხშირად კლასიკური მუსიკის ჟანრების ბად დაყოფას და ერთ-ერთი ეპოქა არის ბაროკოს ხანა. ბაროკოს ხანაში იყო სწორედ ის პერიოდი, როდესაც მამაკაცები, კასტრატი მამაკაცები მღეროდნენ სოპრანოს პარტიებს, მეცო-სოპრანოს, ალტო და ასე შემდეგ და ანუ ეს ეპოქა საკმაოდ ისე შემორჩა მუსიკალურ კლასიკურ მუსიკას, რომ ითვლება ერთად ურთულეს ჟანრად. და დღესდღეობითაც კონტრტენორი შემსრულებლები, ასე ვთქვათ, არის აბსოლუტური იშვიათობა, იმიტომ რომ ადრე ამას კასტრაციის შედეგად აღწევდნენ ხოლმე და დღესდღეობით ბავშვების უფლებები დაცულია იმ ასაკში, როდესაც ბიოლოგიური განვითარება ხდება 9 წლის ასაკში, ხდება კასტრირება და მე რჩებოდათ ხოლმე ესეთი ხმა ჩემი გადმოსახედიდან, რა თქმა უნდა, არ მივესალმები ამ ყველაფერს. და მოხდა ისე, რომ აიკრძალა ეს პროცესი და ბუნებრივად მომღერლები, რომლებსაც ვოკალური სტრუქტურა, ფაქტურა, ყელისი უწყობს ხელს, ამისთვის შემდეგ ხდება მათი განვითარება, კლასიკური ხაზით დამუშავება და გამოდიან, იღებენ მონაწილეობას უკვე სხვადასხვა ბაროკოს პროექტებში, ოპერებში, სასცენო შესრულებებში, ბახი, ჰენდელი, ვივალდი, პერსელი
ეს ის კომპოზიტორებია, რომელთ მოცარტიც, ბეთჰოვენიც, შუბერტსაც აქვს კონკრეტულად ბევრი რამ. ეს ის კომპოზიტორებია, რომლებიც მუშაობდნენ ამ ეპოქაში, მე-15-დან. და შენ მოგიწია ამ მე მომიწია ხო, გამიგზელდა ცოტა სიტყვა, ჩემმა მეგობარმა შემთხვევით გამღერების დროს, მამუკა ლომიძემ, რომელიც იტალიაში მოღვაწეობს ბარიტონია, მითხრა სრული სერიოზულად, ეს ხა ამ ეტაპზე როდესაც შემღერი ხარ, ფაქტობრივად ალტოს, მეცო-სოპრანოს ტესიტურა არის რაღაც გამღერება მიდო ეს ხმარო ავწიდო მამუკა მეუბნება რომ წადიო წამიგიყვან მაესტროსთანო. მოხდა ისეც წავედით მაესტრო ვახტანგ კახიძესთან, ატოსთან, რომელსაც მომისმინა და ზუსტად ერთ კვირაში დამირეკა რომ ვაკეთებთ ჯანსო კახიძის გარდაცვალების 10 წლის თავსო, სიმფონიური ორკესტრი, ძალიან რთული პროგრამა, რექვიემი, მხოლოდ ინსტრუმენტული შესრულებები და მინდა რომ ერთადერთი ვოკალისტი შენ ჩაქსვა სიმღერით ლაშაკიო პიანგა, ანუ ეს არის ბაროკოს სფეროში და ტურში წახვედით? არა, ტურში არ წავედით. ეს ამ პროექტში მოხდა ჩემი პრეზენტაცია, მიმღერე ლაშაკიო პიანგა. ხო და შემდეგ უკვე გაიგზავნა ჩემი ჩანაწერები საზღვარგარეთ და მაესტროებისგან მოვიდა წერილები თვითონ დირიჟორებისგან. მე მინდოდა არ მქონდა ის ამბიცია რომ უკვე პროექტებში მოვხდარიყო, მინდოდა განათლება უფრო მიმეღო და დამემუშავებინეს ხო და ყველამ გამოგვიწოდა ასე ვთქვათ ხელი. პირველად იტალიაში წავედი და უფასოდ მოხვდი კასტელფიდარდოს მუსიკალურ აკადემიაში. ჩამრიცხეს მხოლოდ და მხოლოდ მოსმენის საფუძველზე. იქ დავამთავრე მაგისტრატურა, ეს კურსი, შემდეგ შვეიცარიაში გავაგზავნე ბაზელში სწავლა, მასტერკლასები ავიღე ბაროკოს და რენესანსის მუსიკალურ აკადემიაში და მოკლედ აი ეს 2-3 წელი უკვე ასპერო. ვიშა, ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს შეზღუდულები ვარ დროში სამწუხაროდ. მე დარწმუნებული ვარ, მე რასაკვირველია წარმატებებს გისურვებ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ შენაერ ადამიანს და შენაერ მონაცემის ადამიანს პრობლემა არ ექნება მომავალში თავის კარიერა რო გააგრძელოს მუსიკალურ ნებისმიერ ჟანრში სხვათა შორის. ალბათ კი აი კონკრეტული ჟანრი ჯერჯერობით არ მაქვს გამორჩეული, თუმცა მე მაქვს ბევრი მუსიკალური ნამუშევარი, სადაც საკუთარ თავს ბუნებრივად ვგრძნով და ვავლეხობ და მე მგონია რომ სწორედ აი ესეთი ნაწარმოებები მაძლევს იმის საშუალებასაც ჩემი სტილი ან ჩემი თავი სადმე ვიპოვო და ვნახოთ მუშაობის პროცესია ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. მოგე სარეკლამო ტრაზე უნდა გავიდეთ. ჩვენ უყურებთ კომუნიკატორს. Comunicatori